სანამ ჩვენი ხალხი დაობს თუ ვინ რა როგორ გააკეთოს, დაჯლიგინებენ რუსები ქართულ ბანკებში და დოლარებს აფრიალებენ. უპრობლემოდ რო იღებენ. და მალე ჩვენ რო დაგვასანქცირებენ მაგათ გამო რომ მაგათ არ ვუქმნით არანაირ ბარიერებს, აი მერე ნახავთ ჩემო ქართველებო. უკვე ღიადაც დასცინიან ჩვენ ერს და ამბობენ რომ ქართული ლარი თურმე უკვე საბჭოთა ახალი რუბლია, ახალი სახის და კიდევ იძახიან რომ აი უპრობლემოდ ვიღებთო საქართველოსშიო ფულსო ბანკომატებიდანო დოლარებს, ევროებსო. პირდაპირ ლაპარაკობენ რა გადასვლის პუნქტებში დგომისას. აი გადასაცვლელ პუნქტებთან მიდით და ნახეთ ლიბერტი ბანკში ან სხვა ბანკებში. აი ეგ არის რა. თქვენ კიდე იჯექით შვიდად, გალაღებულად, როდესაც მტრები უომრად გიპყრობენ და თან დაქცინიან რა. მიდით. იყავით რა უპრობლემოდ მაგათთან. სულ არ გაუწიოთ წინააღმდეგობა. ეხლა დაგიდებთ კადრებს. როგორ რამდენი არიან და როგორ იჩითებიან ქართულ ბანკებში. სამწუხაროდ ზოგიერთი რაღაც ჩაწერა ვერ მოახერხე, მაგრამ ნათელია რა ისედაც ყველაფერი. და დაიდება კიდეც. და თქვენ რო ცოტა გამოხვიდეთ ქუჩაში, არა მხოლოდ გასაპროტესტებლად, არამედ დასაზვერადაც კაი იქნებოდა რა. მონატყოფნას ყველაფერი ჯობია, ეგ იცოდეთ. ეგ იყო ჩემი სათქმელი. სირცხვილია მონობა.